მოგესალმებით. ეს არის ყოველკვირეული გადაცემა კონსულტაცია ვეტერინართან. მე კი ამ პროექტის ავტორი და წამყვანი ნანა ავალიშვილი ვარ. გადაცემაში დღეს ნახავთ მისი უდიდებულესობა, ქართული მთის ძაღლი. ისტორია, მონაცემები, ჯანმრთელობა, შესაძლებლობები. რა არის აუცილებელი ამ უნიკალური ჯიშის შესანარჩუნებლად? ამას საქართველოს კინოლოგიის ფედერაციის პრეზიდენტი გიორგაძე ამხსნის. საქართველოში გავრცელებული ყველა ჯიშის, ძაღლისა და კატის შესახებ გადაცემათა ციკლს ვაგრძელებთ. დღეს უნიკალურ ქართულ მთის ძაღლზე ვისაუბრებთ. მოდით ნახოთ სიუჟეტი ამ არაჩვეულებრივი არსებების შესახებ. წარმოშობა საქართველო, პატრონაჟი საქართველოს კინოლოგიური ფედერაცია, სტანდარტის მიღების თარიღი 01.01.2000, დანიშნულება ტერიტორიის დაცვა და საქონლის მწყემსვა, კლასიფიკაცია განეკუთვნება მოლოსოიდურ ჯიშებს, ზოგადი დახასიათება ქართული ნაგაზი არის დიდი ზომის, უხეში კონსტიტუციის მქონე უცხოსადმი არასანდომიანი და საკუთარ ძალაში დარწმუნებული ძაღლი. აქვს მოკლე, მაგრამ ხშირი ბეწვი, კარგად განვითარებული თივთიკით, რაც უზრუნველყოფს კარგ თერმორეგულაციას წელიწადის ნებისმიერ დროს. ჯიში წარმოიშვა საქართველოს ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილის მთიან რაიონებში. გამოიყენება საქონლისა და სხვადასხვა ობიექტების დასაცავად. ერთგულია პატრონისა და მისი ოჯახის წევრების მიმართ. კარგად ეგუება ბავშვებსა და შინაურ ცხოველებს. თავისი ისტორიით, ანატომიური და გენეტიკური მონაცემებით ახლონათესაურ კავშირშია მოლოსოიდურ ჯიშებთან. ქართული ნაგაზი არ არის მომთხოვნი შენახვის პირობების მიმართ. კარგად ეგუება ცივ კლიმატს, ფართოდ გამოიყენება დანიშნულებისამებრ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. მნიშვნელოვანი პროპორციები: სიმაღლისა და სიგრძის შეფარდება იქნება 108, ძუებისთვის დასაშვებია კორპუსის გაჭიმულობა 110. ქცევები და ტემპერამენტი: ფხიზელი, ყურადღებიანი, დიდი დამცველობითი ინსტინქტისა და გაწონასწორებული ფსიქიკის მქონე ძაღლი, არასანდომიანი და აგრესიული უცხოს მიმართ, მეტად ერთგული, ბილი და მოსიყვარულე მფლობელისა და მისი ოჯახის წევრებისადმი, არის კარგი კომპანიონი. თავი პროპორციულად დიდი და განიერი, ზედმეტი ნაოჭებისა და ნაკეცების გარეშე. თავის ქალა მასიური, კარგად განვითარებული, განიერი და სწორი, ან ოდნავ ოვალური ფორმის. შუბლი დაბალი, საკმაოდ განიერი და გაყოფილი, კარგად გამოხატული ღარით, კარგად არის განვითარებული და გამოხატული ყვრიმანები. სახის ნაწილი: ცხვირი, კარგად განვითარებული, განიერი, კარგად განვითარებული ნესტოებით, ძირითადად შავი ფერის, თეთრი და ყავისფერი ძაღლებისთვის დასაშვებია ყავისფერი შეფერილობის ცხვირი. დინგი თავის ქალის სიგრძეზე ოდნავ ნაკლები, საკმაოდ განიერი, კარგი მოცულობისა და სიღრმის მქონე. ტუჩები: კარგად განვითარებული, ელასტიური და ყბებზე კარგად აკრული, მშრალი ან უმნიშვნელო დუმი, აუცილებლად პიგმენტირებული ძაღლის შეფერილობის შესაბამისად. კბილები და ყბები: ძლიერი, კარგად განვითარებული ყბები, ძლიერი, თეთრი, ერთმანეთთან ახლოს დასმული კბილებით, ყოველგვარი სიმეჩხერის გარეშე. თანკბილვა: მაკრატლისებური. თვალები: საშუალო ზომის, ოვალური ფორმის, ღრმად ჩასმული და სახის არეზე პროპორციულად განლაგებული, ძირითადად მუქი ფერის, ღია ფერის თვალი დასაშვებია მხოლოდ თეთრი და ყავისფერი ძაღლებისთვის. ყურები: ჩამოყრილი, საკმაოდ მაღლა დასმული. კისერი: საკმაოდ მოკლე და განიერი,
მძლავრი, კარგად დაკუნთული და აქვს საკმაოდ დაბლა ისე, რომ ზურგის ზოლთან მიმართებაში ქმნის 30-40 გრადუსიან კუთხეს. კორპუსი მძლავრი, ზურგი განიერი, სწორი და კუნთოვანი, წელი მძლავრი, მოკლე და განიერი. გავა ოვალური ფორმის, ოდნავ დახრილი. კერდი განიერი, ოვალური, მუცელი ოდნავ აკრეფილი, კუდი მაღლა დასმული, ჩამოკიდებულ მდგომარეობაში წვდება სახტომ სახსარს. შასე ქართული მთის ძაღლი. ასეთია ჩვენი გადაცემის თემა და ამ დიდებული არსებების შესახებ ამომწურავ ინფორმაციას მოგვაწვდის ექიმი ვეტერინარი ვახტანგ მამალაძე. გამარჯობა. გამარჯობა. ვახო, ძალიან ძალიან დიდებულ არსებაზე სასაუბროდ შევიკრიბეთ. გთხოვთ. სიამოვნებით და ეს არის ყველაზე ჩემი უსაყვარლესი თემა, ეს არის ქართული მთის ძაღლი. და კავკასიური ნაგაზი, საერთოდ ესა ერთი და მე ვიტყოდი რომ ეს არის ერთი სახეობა. ეს არის საერთოდ ჩვენი საქართველოს და ქართველების დიდი სიამაყეა, საერთოდ ეს ჯიში ხორცია, რა თქმა უნდა, მაგრამ სამწუხაროდ ის არის რომ კავკასიური ნაგაზი ის არის ჩვენი ქართული ნაგაზი ნყოფილიყო, მაგრამ ესე იგი როგორც რუსულმა იმპერიამ და მერე შემდგომ საბჭოკავშირის პერიოდში და შემდგომშიც მათ ჩაწაგვართვეს ამის უფლებები ფაქტიურად და დარეგისტრირდა როგორც კავკასიური ნაგაზი. არ და ქართული ნაგაზი ნყოფილიყო ეს. მაგრამ დაარეგისტრა რუსეთმა. აი ჩვენ ამით დავიჩაგრეთ ძალიან სერიოზ კინოლოგიური თვალსაზრისით ამ სამყაროს ჩვენ ძალიან დავიჩაგრეთ. მაგრამ სამაგეროდ ჩვენს ბუნება მაინც შემოგვინახა, მეორე ეს იყო, ეს არის პროფესორეთ ყაზბეგური ქოსა, ანუ ქართული მთის ძაღლი. ჯერ მსოფლიო კინოლოგიურმა ფედერაციამ არ მიიღო რეგისტრაციაში, იმიტომ რომ მაგას გარკვეული კიდე გამოფენები ჭირდება და იმედია რომ ეს დარეგისტრირდება და დარეგისტრირდება რომ ეს არის მისი სამშობლო საქართველო. ეს იქნება ჩვენი ძალიან დიდი სიამაყე და დიდი სიხარული. ეს არის უნიკალური ძაღლი, რომელსაც არც გაცვნა ჭირდება. ეს არის დაბოგორც, აი ქართველი გენი მოდის ეს ძაღლიც. აი იმდენად ისეთი მრავალსაუკუნოვანი ისტორია ქამ ჯიშს და ამ სახეობას. და რა დიდებული. დიდებული, ესენი არიან ძალიან დინჯები, ძალიან რაღაც აი დარბაისელები, რაღაცა ჭკვიანები, ძლიერები, არჩევს ერთხელ თუ დაინახა ადამიანის ახსოვს, თუ ის ბოროტია იმას არავის არაპატიებს. თუ დაინახოს რომ ის პოზიტიური ადამიანი მას რა თქმა უნდა გვერდში დაუდგება და დაიცავს სხვას, პატრონს, ყველაფერს, ეს არის რაღაც აუხსნელად პოზიტიური ჯიშია საერთოდ ეს და ჩვენი სიამაღე კიდევ ერთხელ სიამაღეს ამბობ ამას. ვახო, თქვენ იცით, ჩემი გადაცემა აკეთებს სხვადასხვა ჯიშების შესახებ ციკლურად სიუჟეტებს, რეპორტაჟებს, გადაცემებს საქართველოში გავრცელებულ ჯიშებზე მაქვს საუბარი და ნუ ძალაუნებურად დავშოთ აკეთებ ხო ადამიანი ანალოგ შედარებას. აი ასეთი დიდებული ჯიში მე ჯერ არ შემოხვეწრია. ნამდვილად ასე, მაგრამ დიდი სინანულით მინდა ვთქვა რომ ეს ჯიში ფაქტიურად გადაშენების პირას არის. აი 80 წლის მერე რაღაცა ვერა და ვერ დაადგა რომ აი მომრავლდეს. თუ გახსოვთ ასლან აბაშიძე ხა პოლიტიკური კუთხით არ მინდა არ ვლაპარაკობ, ეს არის მან ძალიან ძახსაშენი გახსნა ბათუმში თუ გახსოვთ და ძალიან დიდი კინოლოგიური საქმიანობა გასწია 90-იან წლებში. მე სამით ჩავდიოდი ყოველთვის ბათუმში, ვამოწმებდი ბომბორას და იმძავას სხვა ძაღლებს და ეს იყო მართლა ძალიან დიდებული ნაბიჯი კინოლოგიაში, რაც მან გააკეთა და მაგის დავიწყება არ შეიძლება ნამდვილად. დღეს კი ყოველთვის ვცდილობ რომ აი რაღაცნაირად არ მოხდეს კინოლოგიური დაკნინება ამ ჯიშის. აი ყოველას ვეხვეწები ყოველთვის, გავუფრთხილდეთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ არასინდისიერად კინოლოგმა ჩაატარა მისი რეგისტრაცია და მოხდა მისი ნათესაური კავშირი, კნინდება ერთიდან ჯიში. მე ისეთ გენეტიკური პათოლოგიები ამოყოფს თავს რომ მერე მისი წუნი უკვე მოდის და ეს უკვე ძალიან უკვე კნინდება გენი. ამიტომ ამას ძალიან სერიოზული მეცნიერული მუშაობა ჭირდება რომ გავამრავლოთ, გავაძლიეროთ და ვიამაღოთ ჩვენ ამ ჯიშით. რა შეიძლება აი ჯანმრთელობის მხრივ? აი რა რჩევებს მისცემთ მათ მეპატრონებს? ესენი საკმაოდ ჯანმრთელები არიან, საკმაოდ ძლიერები არიან, საკმაოდ აი იმისთან ექს, მაგრამ თუ ჩვენ სწორად გავზრდით, აღზრდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აღზრდა არ არის თვალისწინებს მარტო გაწრთნას. აღზრდაში სწორი კვება, სწორი მოციონი, მოციონი არის სეირნობა. მანდა იაროს დიდი რაოდენობით. მაგალითად ჯამი იატაკზე არ უნდა იდგას.
უნდა იყოს სპეციალურ შტატივზე სიმკერდის შესაბამისად ჯამში უნდა კონდეს. ჯამი დაფიქსირებული უნდა კონდეს, რომ მან ჯამოს, რომ მისი საერთოდ მუსკულატურა, მისი განვითარება რომ არ გამრუდდეს და არ დაირღვეს. იმიტომ რომ კიდურები წინა უნდა კონდეს მას სწორი. როდესაც ისინი იატაკიდან იღებენ საჭმელს, მათ გარკვეული დეფორმაცია ხდება მათი წინა კიდურების და ეს უკვე წუნია ესეც. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა როდესაც ხიტყვიან მთაში რო არისო, მაშინ მთაში მოძრაობს დახტის, დარბის, ჩვენთან აკლია ის მოციონი და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. როგორც ყველა ძაღლებში, ყველაზე დიდი პრობლემა არის საღდენ მამძრავი სისტემა, ეს არის დისპლაზია. აი ესეც კი კინოლოგების გასათვალისწინებელია, რომ თუ რომელიმე ძაღლში აღმოჩნდა დისპლაზია, ის ძაღლი არ უნდა გამრავლდეს. აი აუცილებლად თუ როგორც კი მაგას თვალი არ უნდა დახოჭოს არავინ. აღმოჩნდა დისპლაზია, უნდა მოხდეს მისი კასტრირება ან სტერილიზაცია, არ უნდა გამრავლდეს, მაგრამ ჯანმრთელს მივცეთ გზა და რა თქმა უნდა არ მოხდეს რაღაც გარკვეული დარღვევები. სხვა დანარჩენი ახლა გითხრათ, ახლა ჩვენს პრაქტიკაში ყოფილა აი გულისხმარისობა. ესეთ სამი შემთხვევაა ბოლო პერიოდში. გულის მანკე, ესეც გენეტიკური პათოლოგია, მაგრამ შეიძლება თანდაყოლილი, შეიძლება შეძენილიც იყოს. ახლა ამისი ამას ვერ დავაბრალებთ, რომ ბოლომდე ამ ჯიშის სახასიათოა, მაგრამ აი ბოლო პერიოდში მე ვხედავ, რომ აქვს გულის მანკე. მაგრამ როდესაც ასაკში უჩდებათ, ეს არ არის თანდაყოლილი, ეს არის შეძენილი. მადლობა ღმერთს, რომ შეძენილია და არა თანდაყოლილი და ну, სწორედ აი ეს არის ერთადერთი პრობლემა. სხვა დანარჩენი ესენი ჯანმრთელები არ დაგვაბიწყეს იგი შტატივზე ჯამის დაფიქსირება პირველში, კერდის შესაბამისად, უნდა ვარბენინოთ, უნდა იმოძრაოს, უნდა იცურაოს კიდევაც, უნდა სწორი კვება, ვიტამინები უნდა მივაწოდოთ და ერთად კიდევ ოთახში მაგის გაჩერება არის ძალიან ისე. ეს არის ძაღლი, რომელიც უნდა ხედავდეს, უნდა დარბოდეს, უნდა ყეფდეს და ხა ფინაში თუ ამ ყველაფერს აუგრძალავ, ალბათ ეს ძალიან დაკნინდება, რა თქმა უნდა. ამიტომ მე ყოველთვის ციფ აი მთიან ადგილებს უნდა დაუბრუნდეს, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ძაღლს აშენებენ უნდა იყოს საერთოდ მთიანი ყაზბეგში ისევ, ან თუ შეჭი უნდა იყოს, რომ ის კლიმატიც და ის რა ქვია, შემადგენელი ყველაფერი უნდა იყოს ნორმის ფარგლებში, განვითარდეს, ჩამოყალიბდეს და ის ჯიშობრივი თვისებები არ დაკარგოს ძაღლმა. ძალიან დიდი მადლობა ვახო, ძალიან ძალიან საინტერესო საუბრისთვის და უსურვოთ ქართულ ნაგას ძაღლს გამრავლება და ასპარეზზე და რა თქმა უნდა გამრავლება. მადლობა დიდი. არ გაძანდოდეთ ბავშვო. ახლა კი ჩვენს ეთერში რუბრიკა სტუმრის დროა. დღეს ჩვენ გვეწვია საქართველოს კინოლოგიური ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გია გიორგაძე. გამარჯობა ბატონო გია. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. მადლობა. მაშ ასე, ქართული მთის ძაღლი. ასეთია ჩვენი თემა დღევანდელი საუბრის, დიდებული, უნიკალური. მოდით მისი თვისებების შესახებ გვიამბეთ, მაგრამ ვიცი რომ პრობლემებიც გაქვთ. პრობლემა დიდია, ნამდვილად ბევრია. აი ყოველთვის ეს კითხვა გადაშენების პირას, უფრო არ ამერე გადაჯიშების პირას შეიძლება იყოს. როცა ჩხუბები იყო, ესე ვთქვათ, პიკში, საქართველოში, მაგ დროს იყო ქართული ნაგაზების დართვა აზიურ ნაგაზებთან, რომელიც ეს საშინელი ტრადიცია მოყვება დღემდე. იმიტომ რომ არ ვინ არჩუნებდით უმეტესობა, გარდა სახელებს ვიცი ხალხის, მეგობრობ კიდევაც იმათთან, მაგრამ რატომღაც ეგეთი შეხედულება ჰქონდათ, რომ უფრო კარგი გაიზრდებოდა, უფრო მეც იჩხუბებდა და უფრო ძვირად გაიყინებოდა. ამან გამოიწვია ჩვენი ქართული ნაგაზის დეგრადირება. ძალიან ბევრი არის, თვითონ შეხედავ ძაღლს, შენ ის შესახედია, მაგრამ შვილს შეიძლება ამოაგდოს აზიურ დარევი უკვე. ამდენად ერთადერთი გადარჩენა ამ ჯიშის არის ბონიტაცია. ბონიტაცია ნიშნავს რას? უნდა მოხდეს გამოფენის დროს მისი გადარჩევა. აი წაღანი და ისო კითხვა, რომ ჩემი ძაღლია, თქვენი ძაღლია, ეს არ ნიშნავს, რომ აინდამენც უნდა გამრავლდეს. ჩემი შვილი 2-ოსანი მირჩევნია თქვენ შვილის 5-ოსანს, ხო? მერე რა, ის ჩემია და თუ თქვენი ძაღლი თუ კი ქართულზე ვლაპარაკობთ და ამ ჯიშის აღდგენ აღორძინებაზე, თუ კი გეტყვი სპეციალისტი, რომ ამ კონკრეტული ერთეულის გამრავლება არ ღირს, თავი შეიკავე, ესე იგი უნდა შევიკავოთ თავი. როცა ის მოძელდება, მობერდება, ჩვენ ცოდესღაც გადავალთ სხვა სამყაროში, მაშინ შეიძლება უფრო იზრუნო. ყველას არ უნდა შეეძლოს ცხოველის შეჯვარება, გამრავლება, გარკვეული სტანდარტები აუცილებლად უნდა იყოს დაცული. თქვენ ჩემზე
რაღა თქმა უნდა კი რა თქმა უნდა სამწუხაროდ თუ რაღაცა გარკვეულ სიმართლეს ვიტყვით ეს რაღაცა უარყოფითი რეაქცია მოდის გარკვეული წრეებიდან და ამასობაში კარგავთ იმას რაც წლების განმავლობაში თვითონ მოვიდა ჩვენამდე პატარა ხელი შეწყობა უნდა მე ერთი შეკითხვა აუცილებლად უნდა დაგისვათ ქართულ მთის ძაღლზე საუბრობთ დღეს თქვენ აუცილებლად დავშვათ არ ვიცი რამდენიმე ათეული გეყოლებოთ სუფთა სისხლის წარმომადგენელი ხო ხედველობაში გექნებათ ეს საგანგაშო სიგნალი რომ თქვა შესაძლოა შეერიო სხვა ჯიშებს და გადაშენების პირას აღმოჩნდეს და რატომ ვერ ხდება ეს გამოყოფა და აი დავშვათ მსოფლიო გამოფენებში რატომ ვერ მონაწილეობთ ასეთი უნიკალური ჯიში ასეთი უნიკალური მონაცემები გაქცეთ პასუხს ჩვენ ეს ბოლო წელიწადია, თუ ორი წელიწადია დაუშვით უკვე რომ ყველა ქართულ ნაგას ვაფორმებთ. უფრო მეტიც გამო რა იმდენად ამდენადაც აღიარებული არ არის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ, ჩვენ გვაქვს უფლება მასზე გავცეთ პირველადი საბუთი. ნიშნავს რას, რომ ისი მშობლები თვითონ არ იცის პატრონობა, ან თუ იცის ისინი არ არიან დარეგისტრირებულები. აქედან 10 წერტილი დაიწყება კონკრეტული ზაღლი. მაგრამ ეს იმას ანიშნავს, ის უნდა გამრავლდეს. აი ჩვენ ახლა გაზაფხულზე ვაპირებ პირადად მე გამოფენას იმ შემთხვევაში ამას ხელს მოაწერინებ მონაწილეს ვინც იქნება თუ კი ის თანახმარო შეიძლება მის ძაღლი გამოვიწონო და უთხრა გავცე სპეციალური საბუთი რომ შენ ძაღლი არ მიდის გამრავლებაში არ უნდა წავიდეს ყავდეს იყარაულოს მოეფერი ასეინე რა ვიცი რა ზგიდან გააკეთებ მაგრამ თხოვნა იქნება რომ ნუ გაამრავლებ ჩვენ თუ ამას შევინარჩუნებთ ყველა ერთად წლები დაჭიდება 5-10 წელი დაჭიდება, მაგრამ ისევ დადგება იმ ნიშნულზე, საიდანაც დაუშვათ ეს ზაღლი მოვიყვანეთ, ანუ ბუნებიდანო. ძირითადად მისი გავრცელების არეალი მაინც იყო ყაზბეგი. და იმიტომაც ქვია ყაზბეგურ, ანუ ქოსას ეძახიან, იდეათ ამდენათაც დაბალბეთს ატარებს. რუსეთში სხვანაირად არის ურთიერთობა, იქ კავკასი რო წაგვართვეს ეს ჯიში და ძალიან დიდი სურვილი აქვს. იქ დაარქვეს კარალკაშოსთან კავკასი კავჩერკა, ანუ დაბალბიწვენი კავკასიური ნაგაზონს შეუძლებელია. კავკასიური ნაგაზი ეს ყოფილი ქართული ნაგაზი. კი, ისიც ქართულია, თქვენ გონია, ისიც ქართულია, თვითონ ამტკიცებენ მაგას, რომ ისიც ქართული არის, მაგრამ რუსია თუ რაღაცა წაგლიჯა და არ წაგართვა, ხო? მაგრამ სტანდარტში უწერია კავკასიური ნაგაზს, რომ 6 სანტიმეტრი უნდა ქონდეს თვის სიგძე, ღერი სიგძე, ნუ ბალანი ესე ვთქვა, ბეწვის. და ეს ქართული ნაგაში სარ არის 3 სანტიმეტრს არ ცდება. ანუ თვითონვე მის სტანდარტს თვითონვე არ ღვევენ. ველაპარაკე მის პრეზიდენტს, რომელიც არის გავლენია, დიდი გავლენია, ვიღაცა გოლუბევი არის, მედვედევთან გვერდზე აქვს სახლი, ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი ფიგურა არის, რომ აუხსენი ყველაფერი, რომ გაუგებარია ამ საკითხში, შენ პინდა რომ კი, ამას ვიზა იმას მე და არაფერი არ მოვივიდა. ბატონგია აი რა არის აუცილებელი იმისთვის რომ სოფლიო კინოლოგიურმა ფედერაციამ ცნოს. იცით აი მონაცემებს ნახულობდი, აი ძალიან გული მეტკინა, არანაირად არ ჩამოუვარდება დაუშვათ აი სხვადასხვა ქვეყნების ნაგაზებს. კი ბატონო. არც გეუბნები. ნამდვილად არ შეოდა საერთოდ ნაგაზი იმის არის რომ რა სამსახურს ეწევა. დიახ. ეს არის მეცხვარე და მეცხარე ეს დაბალბეწვიანი იქნება თუ გრძელბეწვიანი იქნება მეცხარე არის მესაზღვრე. სანამ ამ სტატუსს არ მივცემთ ჩვენ ძაღლს, ის არის მესაზღვრე თვითონ ძაღლი ვერ იქნება მესაზღვრე, არის ცხვართან ერთად და მეცხარე ადამიანთან ერთად. ისეთი ადგილები გვაქვს, სადაც შემოვლებულიც კი არის საზღვარი და მესაზღვრები დგანან, მაგრამ ეს ხალხი საზღვარში რომ მიდის, ის არის უკვე ჩვენი საზღვრის დამცველი, ცხვარი, მეცხარე და მეცხარე ძაღლი. ამ შემთხვევაში აიღოთ ქართული ნაგაზი. და რომ რაზე გვაქვს პრეტენზია, ყოველას გული უცებს რომ აა ქართული ნაგაზი და რომელიღაც Facebook-ში ტრაბახობენ რომ 16000 ვართ და ამდენი 1000 ვართ. რას ვაკეთებთ საბაგისოთ? მოვიწადინენ ძეგლის დადგმა, მოვითხოვენ რომ 1 კილოგრამი, რასაც საჭიროა თქვენ ზაღს, 1 კილოგრამი საფასური ჩაირიცხოს თანხაზე და ან სპონსორების პროგრამა. ნუ რა თქმა უნდა, თქვენ ქართული ნაგაზის ძეგლის დადგმა. ქართული ნაგაზი, კავკასიური ნაგაზი და კიდევ ყავს ერთი ზაღლი ქართული ზაღლი ქვია ყველაფერს. კიდევ გურულ აჭარული ყეფარა. რომელიც არის თქვენ რომელი მათგანის ძეგლის დადგმა? სამივე ერთად მე გაკეთებული მაქვს. სამივე. ჩემი იდეა შეხოთაშორის მოიპარეს სომხებმა, ჩვენ რა მეგობარებმა და მეზობლებმა სომხებმა და უკვე ორი ხანდაკება გააკეთეს, ერთი სომხეთის შეასრულში, ერთი ქალაქ ერევანში. კი, სოფლიოში ბევრგან არის, ბევრგან არის. საქართველოში არც ერთი ძაღლის ხანდაკება არ არის, არც ერთი. და მე ამ ძაღლებზე მოყვები უამრავ
ისტორიას, რომელიც მეცხარება მომიყვანე და მე ხა ცხარში ბევრჯერ ვარ დამყობი, ღამების ბევრი მაქვს ნათელებული, იმიტომ რომ ბევრი ძაღლი მყავს გაჩუქებული, განსაკუთრებით კახეთის ხარეს, აქ უკვე ლაპარაკი არის კავკასიიდან გაზებზე, იქით ამ ხარეს მაინც კავკასიიდან გაზი უფრო არის გავრცელებული და ბევრი ის ვიცი მოსაზრება კი არის ისტორია გადასარევი, რაც იმსახურებს, რომ ამ ძაღლს უნდა ქონდეს ყავდეს ქანდაკება. სულ ნამდვილად იმსახურებს და ბატონო გია ჩაგეკითხებით, ეს ქანდაკება რამასალისგან უნდა იყოს შექმნილი და სად უნდა დაიდგას? ეგ სად უნდა დაიდგას, ეგ მაგას მე ვერავწყვიტავ. როგორც ვიცი, რომ აგზავნულია თბილისში უკვე ქანდაკების დადგმა, ამ ქანდაკებას ჭირდება სულ მაქსიმუმ 3 კვადრატული მეტრა, რომლის სოფლის მეურნეობის მინისტრის შემპირდა, რომ ძველი იპოდრომის ტერიტორია სადაც კეთება კარგი, ასე ვთქვათ, ბაღი, აი იქ მოგიძებნით თო ადგილსო. Ну, სანამ ექანდაკებას გამოვაწავ, სანამ იმას ჩამოვასხავ, ჩამოსხმა არ იქნება, ისეთი უნდა იყოს, რომ ვერ მოტეხონ, ვერ გატყდეს, ვეღაცა მავნე არ მივიდეს და კუდი და ყური არ მოან, თუმცა ყურები არც ეც არ აქვს. და არ მოატეხონ, ან ფეხი არ მოატეხონ, ისეთი მინდა, ну, რაჩელო ყარი იყოს. ой, ეს არ ვიცოდი, ძველი იპოდრომის ტერიტორიაზე შეგმება რა არის ჩვეულებრივი ინიციატივა და სხვათა შორის ახლა თქვენ გეცოდნებოდ ბატონ გია, ძალიან ბევრი ძაღლი სეირნობს იპოდრომზე, მათ შორის მე და ჩემი ძაღლიც ხშირად იქვს. კი, რა თქმა უნდა, სასეირნო არის დღეს შენიერი. ერთგვარად მან სიმბოლური და ნიშანდობლივი სამი ძაღლის. ეს გავა დეკემბერში, ხო? ქანდაკება. კი. კარგი ადგილი იქნება, თუმცა რომ მინდოდა ყოფილიყო რიყეზე ეს ქანდაკება და იმიტომ რომ პირველი გამოფენა ზუსტად მან ჩატარდა 1931 წელს, სადაც მიიღო 111-მა კავკასიურმა ნალგაზმა, მაშინ რომელი იყო დაბალბეჭდავა, მაშინ კავკასიურ ნალგაზზე ერთად მოიაზრებოდა. სხვათაშორის მისი დარეგისტრება კავკასიური ნალგაზის როგორც ჯიშის, ეს უკვე 96 წელს მოახერხა რუსებმა. იმიტომ რომ ისინი პირველები შევიდნენ კინოლოგიური ორგანიზაციაში და მათმა მისაკუთრეს თურაბე საბჭოთა კავშირში ჯიშიან ძაღლები იყო, თვითონ დაირეგისტრირეს და დღესაც ატარებენ რუსეთის სახელს. და როდესაც მსოფლიო ადროს ქართულია, რა თქმა უნდა, მონაწილეობენ კავკასიური ნაგაზები არა საქართველოს სახელით და რუსეთის სახელით და რა სამწუხაროა, რომ ქართული წარმოშობის ძაღლი ესე არის მიტაცებული. ნუ, ცოტა არის განცხადება, რომ გავაკეთო ის, რომ ძაღლები შეიძლება არის ამონებს. არის ამონებს ძალიან კარგად უვლიან ამ ჯიშს და არა მარტო კავკასიიდან გას, ზოგადად რუსი, უკრაინელები და თქვენა გონიათ ნაკლები არის ევროპაში გავრცელებული, მოლდავეთში და გადასარევ ეგზემპლარ უვლიან. ეს თემა და ამის არაღიარება შეუძლებელია, რომ ქართველთა ნაწილია, ეს სწორედ ჩემი გადაცემის ერთ-ერთი მიზანიც ეს არის, მოსახლეობის თვითშეგნებაზე მუშაობა. იმიტომ რომ ჩვენ ხელით ვაფუჭებთ ყველაფერს. და აი ცნობიერება უნდა წამოიწიოს ამ მიმართულებით, სხვათაშორის აი ჭეშმარიტება ბრძანეთ ბატონო გია, უცხოელები უფრო უვლიან ჩვენ ცოტა ნაკლებად ვართ ჯერჯერობით ახლოს და თამასა ასაწევია. ბატონო გია, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის, ამ უაღრესად საინტერესო საუბრისთვის და მოდით იმედი დავიტოვოთ, რომ ის პრობლემები, რაც ქართული ჯიშის ამ უნიკალურ ძაღლებს აქვთ, ნელ-ნელა აღმოიფხვრება და ერთობლივი ძალის ხმევით ჩვენ ყველანი ქართული საზოგადოება შევძლებთ მივახციოთ იმას, რომ მსოფლიო ასპარეზზე წარმოჩინდნენ ქართული უნიკალური ძაღლები. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ქართულ მთის ძაღლზე საუბრობთ დღევანდელ გადაცემაში და სავსებით ბუნებრივი და კანონზომიერია, რომ ერთ-ერთი არაჩვეულებრივი მათგანი არის დღეს სტუდიაში წარმოდგენილი. მაშასე რუბრიკა სტუმარი გრძელდება. ახლა კი მინდა გაგაცნოთ კინოლოგი მზიკო ქოსაზე, რომელმაც ეს არაჩვეულებრივი არსება ქართული მთის ძაღლი უსაყვარლესი ლედი მოგვიყვანა სტუდიაში. გამარჯობა მზიკო. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენი მოპატიჟებისთვის. მოდით გვიამბეთ ამ საოცარი არსების შესახებ, ჯერ რა ესთეტიური დასანახია, ულამაზესი ძაღლი, ულამაზეს ახალგაზრდა ქალთან ერთად, რამდენი წელია რას თქვენ გყავთ და კინოლოგი გოგონა თანა ესეთი დიდებული ჯიშის ძაღლის
დაუშვათ აღმზრდელი, გამზრდელი, მოყვარული, რა საინტერესოა ეს ყველაფერი. მოდით გვიამბეთ, რამდენი წელია რას თქვენთან არის ლედი და რა რჩევებს მისცემთ მათ, ვისაც დაუშვათ უნდა რომ ამ ჯიშის ძაღლი ყავდეს. ლედი არის ჩემთან 6 წელია დაახლოებით, იმიტომ რომ დაახლოებით იმიტომ ვიძახი რომ თავიდან ლედი არის ლედის დედაც, ბაბუაც, ბებიაც ჩემთან არიან გაზრდილები და ლედი იყო გავასხვისეთ, როცა დედამის ყავდა ეს ლეკვები და შემდეგ ისე მოხდა რომ უკან დამიბრუნეს წელიწად ნახევარში ლედი და ვიყავი ძალიან ბედნიერი, მიყავ იმიტომ რომ დედამის საღარ მყავდა სამწუხაროდ ცოცხალი და იმის მერე უკვე ჩემთან არის და თქვენ წარმოედგინე მიცნო. დღესდღეობით მოიმატა ქართველებს მაგათ რომ აიყვანო ქართული მაღაზი. დიდად რო გითხრათ რომ რაღაცა ანუ ძნელად რთულად აღსაზრდელი არ არის სწორი პირიქით, უბრალოდ ჭირდება დიდი ტერიტორია, ჭირდება ხშირი სეირნობა, რომ მეტი ჭამო ვიდრე პატარა ჯიშებს. ანუ თორე დანარჩენი ფსიქიკი იმდენად დიდი ხნის მანძილზე ხდებოდა მათი ბუნებრივი გადარჩევა, რომ ძალიან თბილები არიან ადამიანების მემართ. ნამდვილად იმსახურებს რომ შევიდეს საერთაშორისო აღიარებულ ჯიშთან უსხაში. გარეთაც ამაც ძალიან ესე იგი ბევრი მსურველი არის საშენები უკრაინაში, რუსეთში, პოლონეთში, იტალიაში არის საშენები. ეხა მაგალითად 2 წელი ვეძებდით საუკეთესო ხვადი გავატანეთ და რომელზეც ძალიან დიდი მიმეტებს ვამყარებთ, რომ კარგ შთამომავლობას მოგცემს. იქაც დაინტერესდა, ანუ არიან ბევრ ქვეყანაში უკვე დაინტერესებული და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საერთაშორისო ჯიშადაც მალე გვიღიარებენ. პერსპექტივა არის, იმედი არის, მცდელობას ვიცი რომ თქვენი ორგანიზაცია და საქართველოს კინოლოგიური ფედერაცია ასევე არ დააკლებს და ის გადაგვრჩენია იმედი. დავიტოვოთ რომ უახლოეს მომავალში ჩვენი ქართული ეს უნიკალური ჯიშიც ნამდვილად მოექცევა საერთაშორისო აღიარებულ ჯიშთა ნუსხაში და წარმატებები უსურვოთ მათ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ამ ძალიან საინტერესო საუბრისთვის. დღეს ამით დაგემშვიდობებით. თქვენთვის სტუდიაში ჟურნალისტი ნანა ავალიშვილი მუშაობდა. ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით.